śmieszne. Vicno bra ganlil periods შევამზადე რა საკუთარი თავი რო არაფერი გამკვირვებოდა რაღაც ეს აუტანლობა და კრუნჩხვები არ დამმართნია იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი რომ იქნებოდა რაღაც საშინელებათა ფილმი და მაინც ვაბრალებ ჩემს ცნობის მოყარეობას იმას რომ აქ მოვედი თორე ნუ ასრული უაზრობა ამ ყველაფერზე რომ ადამიანს გინდოდეს მოდით მაჩვენეთ და რაღაც ამდაგვარი ნუ ანუ ხა ჩემი ბრალია და სხვა სათო უნდა დავაბრალო ელემენტარულად გამოვრიცხავ იმას რომ ეს იყო კერძო ინიციატივები რაღაც კონკრეტულ ქალაქში, კონკრეტულ სოფელში, კონკრეტულ სახლში. ეს იყო დამოკიდებულება. რა ვიცი, გნებავთ სისტემური და არქვით ამას, გნებავთ სახელმწიფოებრივი და არქვით, გნებავთ უცხებრივი და არქვით. არის საშინელება და ეს ხელისუფლება, ნაციონალურ მოძრაობის ხელისუფლება, სააკაშვილის ხელისუფლება უნდა გასამართლოს, სწორედ აი ამ კადრების და გამო და მე რა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე რა არ წამიკითხავ ზომერი ტირანის ისტორია არ წამიკითხავს მაგრამ მსგავსი რამ რო საქართველოსში 21 საუკუნეში ხდებოდა მე უბრალოდ თვალებს არ უჯერებ რო იყოს ერთი და ორი ფაქტი შეიძლება ვთქვათ რომ სისტემას გაეპარა მაგრამ 12888 კადრი და ის კადრები რომელიც ნაწილი ვიხილე და ფიზიკურად ვერ შევძელი მე არ მგონია რომ ეს იყოს გაპარული ეს არის პირდაპირ პირდაპირ ვიტყვი სისტემის დიდი დანაშაული ძალიან ეჭვმეპარება რომ ეს იმ მაღალმა თანამდებობის პირებმა რომლებიც ქვეყანაში ამის ქმნიდნენ ეს ყველაფერი არ იცოდნენ და პირდაპირ ვიზახი ჩემს სუბიექტურას უნდა გასამართლეს ყველა თავიდან ბოლომდე ამის შემსრულებლებიც ამის მემტანებიც ამის გამკეთებლებიც დამკეთები ხო თავისთავად და თავისთავად და ისინიც ვინც ამ ყველაფერს უყურებდა და ხიბლში ვარდებოდა 10 წუთის განმავლობაში შეძლო ნაწილმა ჩვენი კოლეგებისა გაძლო მე სადღაც 15 წუთის განმავლობაში შევძელ და უყურე მაგრამ მერე მივხვდი რომ რაღაც შინაგანი მდგომარეობა ისეთი არ მქონდა რომ გავძლებდი ბოლომდე და ვნახავდი ყველა კადრს ამიტომ გამოვედი ვაფიქსირებ რომ ეს არის ყოველ დამაზრზენი ფაქტი რაც ნახე და კადრები ვიტყვი ასე რომ ქართული ენაში ეპითეტი ჯერ არ არსებობს მოგონებული ამ კადრების ზუსტად განმოსაცემად ამიტომ მიჭირს ამის თქმა რა თქმა უნდა ეს დანაშაული არის სისტემის დანაშაული